საკმაოდ მე ვფიქრობ უღირსად ვითარდება სიტუაცია, იქიდან გამომდინარე ხელისუფლება არის პასუხისგებელი ქვეყანაში ესეთ ვანდალურ საქციელზე. ზოგადად განსაკუთრებით როდესაც ჟურნალისტებზე ხდება თავდასხმა თავისი პროფესიული საქმიანობის განხორციელების პერიოდში, მე ვფიქრობ ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა თვითონ საზოგადოებისას და ქვეყნის იმიჯის. სამწუხაროდ ქართული ოცნება ამას არასოდეს არერიდება ამ ქმედებას და ძალიან ცუდია, რომ ის მიიჩნევს ამას რიგით მოვლენად. იმიტომ რომ ყოველი ესეთი ვანდალური საქმე არის საკმაოდ ძიმე საყურებელი, როგორც სატელევიზიო ეთერებში, ისე ზოგადად ქვეყნის მოსახლეობისთვის და განსაკუთრებით იმ ადგილებში, სადაც ეს ხდება, იწვევს დაძაბულობას საზოგადოების და საზოგადოებაში კიდევ უფრო მეტ დაპირისპირებას. და თუ ჩვენ გვინდა არჩევნები ჩავატაროთ ესეთ რეჟიმში, დაპირისპირებ ქვების როლებში და ჯოხების რწმევაში და რა ვიცი, ღმერთმა დაიფაროს, რომ კიდევ უფრო არ გართულდეს, მე ვფიქრობ, ეს იკეთეს ჩვენს ქვეყანას არ მოუტანს. მაგრამ გუშინაც გავაკეთე განცხადება და დღესაც გავიმეორებ. ქართულ ოცნებას დღეს პრაქტიკულად გადაბარებული ყავს ის ადამიანები, რომლებიც მიჩვეულები არიან ქვების როლას და ჯოხების რწმევას. წინა ხელისუფლება გამოირჩეოდა ამითი და ამიტომ ამბობ, სანამ ქართული ოცნება იქნება გავსებული ყოფილი ნაციონალებით, ჩვენ გვექნება ესეთი დამოკიდებულება, იმიტომ რა ვიცი, მთელი ძალოვანი ისინი, მე მგონი ჩამოთვლილი იყო, ხა მაგრამ ვინმე რო არ გამორჩეს, დაწყებული საბანაძეთი და დამთავრებული, ხა მოგეხსენებათ, ეს ადამიანები მაშინ უშვინებდნენ გვერდს და მე ყოველთვის ვიძახი, რომ დაბალი ხარისხის ნაციონალური მოძრაობის წევრებით არის გავსებული დღეს ქართული ოცნება და ისინი იმ მეთოდებითვე აგრძელებენ ბრძოლას, რა მეთოდებითაც იბრძოდა 2012 წელს ეს ადამიანები, ოღონდ მაშინ ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს ორივე ძალა დღეს არის დესტრუქციული და სანამ ისინი იქნებიან ძირითადი წამყვანი ძალა ქართულ ოცნებაში, მე ვფიქრობ, ჩვენ ვიცხოვრებთ ამ რეჟიმში და ამიტომ 31 ოქტომბერს უნდა უთხრათ უარი ამ ძალადობას, მივიდეთ გავაკეთოთ ისეთი არჩევანი, რომ ამ ქვეყანაში ესეთი ადამიანების პოლიტიკაში ყოფნა დასრულდეს. ზოგადად პირდაპირ ვიტყვი, რომ რეალურად ჟურნალისტი არ აქვს მნიშვნელობა, რომელი არხისაც უნდა იყოს, არ შეიძლება მის მიმართ აგრესიის გამოჩენა. ეს ადამიანები უწყობენ ხელს საზოგადოება რომ იყოს ინფორმირებული ობიექტურად სხვადასხვა კუთხით და სხვადასხვა იმით. ერთ ჟურნალისტს თუ დავტოვებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით მაშინ უკვე ერთი ინფორმაციის ტყვეობაში. შესაბამისად, იმიტომ არის და იმიტომ მივასალმები ტელევიზიების მრავალფეროვნებას, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ სხვადასხვა ვერსია და აქედან გამომდინარე გავაკეთოთ დასკვნები. პირდაპირ მაგას ვიძახი, დიახ, გადახედეთ მათ წარსულს ისტორიას, თუნდაც იმ საჯარო პირებისას, რომლებიც არიან დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლები, მაშინ უკვე რიგითები. და ამ ადამიანებს ეს აქვთ ნანახი. და მეტი არაფერი არ იციან და ზუსტად მაგარი დანაშაული, რომ საჯარო პირს, როდესაც ისინი გახდნენ, რომ იყვნენ საკრებულოს წევრები, ზოგი თავმჯდომარე, ხო, მაინც ვერ შეიცვალეს ქცევის, რომ იყვნენ მანერა და ახორციელებენ ისევ ისე ძალადობას, როცა იყვნენ რიგითი წევრები. ოღონდ მაშინ ხუთი ნომრი დარბოდნენ და დღეს ხუთ ნომერს ერჩიან. ანუ ამ ადამიანებისთვის არანაირი მორალური და პოლიტიკური ღირებულებები არ არსებობს. ეს არის ის კატეგორია ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ემსახურებიან ძალადობას, ხელისუფლების ძალადობას. ბატონო, დავით გაერთიანებს ზოგი ხართ. კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ესეთ პერიოდში საერთოდ ბრალდებების რომელიმე მხარისთვის წაყენება, ეს არის ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ძალიან უგუნური ნაბიჯი, იმიტომ რომ იმის მაგივრად, რომ დღეს თბილისი გახდეს ცენტრი მოლაპარაკების, რომ აქ მაგიდასთან დავსვათ როგორც აზერბაიჯანელი, ესეთ სომხეთი მხარეები და თბილისმა შეასრულოს თავისი ისტორიული ფუნქცია, რომ ყოველთვის აქ
ხდებოდა ხალხის მორიგება და ერთობლივი ცხოვრების უდიდესი კულტურა არსებობს და მულტიკულტურალიზმის დედაქალაქად შეგვიძლია თბილისს ვაღეროთ. აი ამ მომენტში ესეთი გამოხტომები, რომ ვიღაცის თანაშაულება, მე ვფიქრობ, ეს ისევ და ისევ ქვეყანაში შიდა დაძაბულობის გაღვევას უწყობს ხელს. და რაც შეეხება კიდე იმ პრეზიდენტის განცხადებას, მიხეილ სააკაშვილის გულისხმო, როდესაც ის რაღაცებს, ანუ ეს ადამიანიც ყოველთვის აკეთებს პროვოკაციულ განცხადებებს, ანუ ქვეყანაში შიდა დაძაბულობის მატებას უწყობს ყოველთვის ხელს და ეს არის, მე ვფიქრობ, შემაშფოთებელი, იმიტომ რომ ეს ადამიანი თავის დროზე იყო ამ ქვეყნის პირველი პირი და იმიტომ დაგვემართა ჩვენ 2008 წელი, რომ მას არ შეუძლია გარკვეულწილად რაღაცაზე თავის შეკავება და მისი ენა და მისი საქციელი ზოგადად ყოველთვის ვრნებდა ამ ქვეყნის ინტერესებს.